მე ბუნებამ სიყვარულად შემიკეტლა, მაგრამ ქარმა გამოღლიჯა ჩემი თავი. ნაზმასიო მიქირქილა იავნანად, მაგრამ ქარი მაღვივებდა ნეკერჩხალით. დავიბადე მხოლოდ ენად საგალობოდ, მაგრამ სოფელ სადმე ცხოვრა ჩიტის ბუდეს. მე ხეებზე ნიავივით ქროლვა მსურდა, მაგრამ ურმით ძლივს მივათრევ მძიმე უღელს და რამდენჯერ დავედევნე ნაკადულებს, მოქნილ შხეფებს, ყელსაბამად აკინძავდა, მან იცოდა ქარი ჩემთან მოზუზუნე, მის მძივებს რომ ცივი ქროლვით გაყინავდა, დავიბადე მხოლოდ ენად სალაღობოდ. ჩიტის ენას მუდამ ღერად ჩამესმოდა, მაგრამ ურემს მუდამ ჰქონდა მძიმე ტვირთი. სალაღობოს მუდამ კვნესა დაერთვოდა და ჩიტები არ მტოვებდნენ გზად მიმავალს. გამოიხმეს ბულბულები მერცხალთ გუნდი, ურმის ბორბლებს შეაფრინდნენ ატრიალეს და შეცვალეს სამხრუჭე ფრთების ხუნდით. ურმის უბე ჩაზნექილა, ჩაღუნულა და ჭალებიც გადახრილან საცოდავად. დახურებენ ტვირთი როგორ სრისავს ხელნებს. ცოტაცა და გასწორდება გზები ბარად. მორგვებს უკვე შემოემტვრა სოლნის ძლიერ, გარერკალიც გაცვეთილა რკალი ფერსოს. ურემს ღერძი მყარი აქვს და ივლის კიდევ, ეგებ კიდევ გასწიოს არ ჩაიტეხოს. მზე შორიდან მომაშტერდა დაკვირვებით, დაღრუბლიდან გამჭოლ სხივებს გამოისვრის. თითქოს უნდა ფოტოები გადამიღოს, ღლილი სახე ფაფუკ ღრუბლით გადაწმინდოს. მოხიბლული ამ სურათით მზის სხივები და იჩემებს რომ მან უშვა ბორბლებს ჩიტნი, რომ ხატრების მოლბერტების შთაგონებად გამოდგება ურემიც და ჩემი გმირიც და შორიდან გაგვახვია დიდი მეტში. ურმის ღერძი არასოდეს დაჰყრის ფარხმალს, ვით საძირკველს მყარად ადევს ქვისა სახლი. ის გაუძლებს ჭექის ავდრის ძლიერ დარტყმას. წაქცევამდე პირუტყვებიც გამექცევა, შემატოვებს გაჩერებულ წყალში ურემს. მენაქარალს სევდა ვერსად გამექცევა, ვით ვარდებსა ეკალი არ გაეცლება. Thank you.